დღეს გიყვებით ამბებს ანიმაციური სამყაროდან, სადაც ჰოლივუდში განსაკუთრებულად იყიდებს ფეხს და დიდ ბლოკბასტერებთან ერთად სწორედ მულტი აპლიკაციური ფილმები გამოიმუშავებენ განსაკუთრებით დიდ თანხებს. თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი და პოპულარული მულტფილმი საზიზღარი მეა, რომელიც განსაკუთრებული იუმორითა და მძაფრსიუჟეტიანი სცენებით გამოირჩევა და ახლახანს ფრენჩაიზის მეოთხე ნაწილიც გამოვიდა. შესაბამისად მთლიანად მისი შექმნისა და ახალი ნაწილის შესახებ უკვე ფიბრის რეპორტერი ირაკლი მოდებაძე მოგვითხრობს, რომელიც შემოერთდა საქმიან დილას სტუდიას. დილამშვიდობისა ირაკლი. დილამშვიდობისა, დილამშვიდობისა. საზღარით მე, ხო? ამით ვიწყებ? კი ბატონო, და მოყვეთ მულტფილმის შესახებ. მოკლედ, ეს პანელ ანიმატორ სერხიო პაბლოს გაუჩნდა იდეა შეექნა ანტაგონისტი პერსონაჟი, რომელიც იქნებოდა სპეციალური იარაღებით აღჭურვილი. მან გააკეთა სპეციალური ჩანახატებიც და პიჩი წარუდგინა პროდიუსერ კრის მელედანდრს. ეს არის ადამიანი, რომელსაც 26th Century Fox-ში ნამუშევარი აქვს დიდ გამყინვარებასა და ჰორტონზე, რის შემდეგაც კომპანია დატოვა და შექმნა Illumination Entertainment. ეს არის Universal Pictures-ის შვილობილი ორგანიზაცია, რომელიც დღეს ერთ-ერთი წამყვანია მულტფილმების შექმნის ინდუსტრიაში. კრისი საბოლოოდ დაინტერესდა პროდუქტით და 2007 წელს დაიწყო ანიმაციის სცენარის წერა. 2008 წელს კომპანიამ ასევე დაიწყო თავისი არსებობის ისტორიაში პირველი სრულად კომპიუტერული გრაფიკით შექმნილი ანიმაციის აწყობა. მასზე იმუშავა ფრანგულმა კომპანია MacGuff-მა, რომელმაც ასამდე პროფესიონალი გამოყო მასზე სამუშაოდ. სწორედ მათ შექმნეს მთავარი ანტიგმირის გრუსდამხმარე ყვითელი არსებების სახელად მინიონები, რომლებიც თავდაპირველად ჩანაფიქრში იყვნენ ადამიანისა და რობოტების ჰიბრიდი არსებები, თუმცა საბოლოო ჯამში პატარა, ზოგი მრგვალი და ზოგიც ოვალური ფორმის არც თუ ისე ჭკვიანი არსებები გამოიყენეს, ვიდნენ, რომელთაც დიდხანს ერთ საკითხზე ფოკუსირება არ შეუძლიათ. ინსპირაციის წყაროდ ანიმატორებმა აიღეს ვილი ვონკა და შოკოლადის ფაბრიკიდან უმპალუმპები და ამასთანავე ვარსკვლავური ომიდან ჯავები. ასევე მათ სალაპარაკო ენა, რომელსაც მინიონური ეწოდება, სწორედ მათ შექმნილია და მომენტებში სხვადასხვა ევროპულ ენებს წააგავს, იგივე ესპანურსა და იტალიურსაც. თუმცა აღნიშნული ენა მაინც ინდივიდუალურია და მას მინიონური ეწოდება. მულტფილმის ერთ-ერთი გამორჩეული თვისება სწორედ პერსონაჟთა ვიზუალია. მაგალითად, ანტიგმირ გრუს მუდმივად მღელვარე გამომეტყველება აქვს, რაც ხაზგასმულია მისი დიდი ცხვირით. მიუხედავად ამისა, მისი დიზაინი თავს არიდებს ზედმეტად გროტესკულობას ინარჩუნებს. სიმპათიურობის დონეს, რაც საშუალებას აძლევს აუდიტორიას მის ბოროტებაში იუმორიც იპოვოს. ანიმაციის უდიდესი ნაწილი ფიზიკური იუმორზეა დაფუძნებული, რაც ისევ და ისევ მინიონების გამომეტყველებებსა და გაწელვა შეკუმშვის ნიჭზეა დაფუძნებული. მთელი მულტფილმის განმავლობაში მაყურებელი თვალს ადევნებს ბოროტმოქმედი გრუს ტრანსფორმაციას, რომელიც სამ პატარა გოგო შეხვდება და ფაქტობრივად მათი მამობილი გახდება, რა დროსაც მისი გაყინული გული ნელ-ნელა დადნება და საბოლოოდ ერთ-ერთ ყველაზე მოსიყვარულე პერსონაჟად გარდაიქმნება. საზიზღარი მეს ანიმაცია არ არის ინოვაციური ტექნიკური თვალსაზრისით, თუმცა მისი ძლიერი მხარე მდგომარეობს სიუჟეტისა და პერსონაჟების დაკავშირებისა და შესაბამისობის უნარში. კაფიო, კარგად გამოხატული ფორმების გამოყენება, პერსონაჟების ექსპრესიული დიზაინი და სტრატეგიული განათება ქმნის ვიზუალურად მიმზიდველ და იუმორისტულ სამყაროს, რომელიც შესანიშნავად ავსებს ფილმის კომედიურ ტონს. ირაკლი, ამ შემთხვევაში საინტერესოა, როგორ განვითარდა ეს უკვე დროთა განმავლობაში ეს ანიმაცია და როგორი არის მისი ფინანსური მაჩვენებლებიც. ალბათ ჩვენს მაყურებლებს ყველაზე მეტად ესეც საინტერესოა. დიახ, დროთა განმავლობაში ანიმაცია იმდენად პოპულარული გახდა, რომ 2013 წელს მაგალითად ვიდეო თამაშიც გამოუშვეს, სადაც მთავარი სათამაშო პერსონაჟი მინიონია და სწორედ მისით უნდა გამოკლავდნენ მოთამაშე სხვადასხვა დავალებებს. თამაშის გამოშვებიდან პირველ სამ თვეში ის 100 მილიონზე მეტმა ადამიანმა გადმოწერა, ხოლო 2021 წლისთვის ამ მაჩვენებელმა მილიარდი მიაღწია. ჰოლივუდის Universal Studios გასართობ პარკში სპეციალური ატრაქციონიცაა, რომელიც გულშემატკივარს მინიონების სამყაროში ამოგზაურებს. საზიზღარი მეს ჯამში 4 ნაწილია გამოსული, რომლის ბიუჯეტიც ჯამში არის $325 მილიონი, ხოლო ჯამურმა შემოსავალმა $3 მილიარდს მიაღწია. მათ შორის მესამე ნაწილის შემოსავალმა $1 მილიარდს გადააჭარბა. ამას გარდა შეიქმნა მულტფილმის პრიქველიც, სადაც ცალკეა მოთხრობილი უშუალოდ მინიონების ისტორია, რომლის ორი ნაწილიცაა მეტაპზე გამოშვებული და მის შექმნა $154 მილიონი დაჯდა, ხოლო შემოსავლმა მთელი მსოფლიოს მასშტაბით $2 მილიარდ 100 მილიონ მიაღწია. საზიზღარი მეს მეოთხე ნაწილის პრემიერა ახლახან შედგა და უკვე მისმა შემოსავლმა $455 მილიონს გადააჭარბა, მეტიც დიდია იმის ალბათობა, რომ ამ ნაწილმაც მილიარდს მიაღწიოს. ამ ნაწილში გრუ თავისი ბავშვობის მეტოქეს მაქსიმ ლემალს ებრძვის, რომელმაც ციხიდან გაქცევა მოახერხა და სურს სამყარო დაიპყროს თავისი ტარაკნისა და ადამიანის ჰიბრიდით შექმნილი არსებების დახმარებით, რომ ყველა სურჩევრობა
ბავშვები წაიყვანონ კინოთეატრებში და უცხირონ საზღარმეს მეოთხე ნაწილს. არა მარტო ბავშვები. კი ბატონო, დიდი. დაიწყეთ და კინოთეატრისკენ. მადლობა ირაკლი მოდებაძეს ჩართვისთვის.